დიზელის სპილს ვცვლი ახლა ჩემ Nissan Patrol-ზე და როგორ დიზელს ყიდიან საქართველოში. აი შიგნით ხედავ, ეს არის წყალი. აი ფილტრში, ჰაერის კი არა და საწვავის ფილტრში არის წყალი. გადმოაქციე ცოტა. შეხე. დიზელნა რო იწ. გადმოაყოლე, გადმოას. ეს ნაგვები გადმოყო. კარგი ზანახი. ეს არის ნაგვები, ხო? აი. აი როგორ დიზელს ყიდიან. აი ჯიგრები როგორ დიზელს ყიდიან. ყველა შედიხართ ამაში ხა, ვიღაცამ არ დაიწყოს ჩემი ბენზინგასამართალგზი არ იყიდება. ყველა ეგეთი ხართ, ყველა.